ბიჭო. თქვენ გონიათ რომ შენი დედა შენი დედა შევიცი. ხო ხედავთ, აი ეს არის ეხა პირველი. შენი დედა, მოდი შენი დედა. ლევან. სამწუხარო ინციდენტი არის ჩვენს ეთერში, როგორც ხედავთ, მოქალაქე დაუპირისპირდა ლევან ხაბეიშვილს. ძალიან სამწუხაროდ განვითარდა ეს ჩვენი ჩართვა. ლევან, გესმით ჩემი ხმა? მიკროფონი აქვს დამაგრებული, ამიტომ შევესწრები იმასთან დაკავშირებას. მოდი აქ შენი დედის მოდი აქ. დაპირისპირებაა, როგორც ხედავთ, რამდენიმე მოქალაქეს ვხედავ, ლევან ხაბეიშვილი საუბრობს და ჩვენს ეთერში. ის აფასებს იმ ვითარებას, რომელიც არის ქართულ ოცნებაში და საუბრობდა იმის შესახებ, რომ აუცილებელია ყველას ჰქონდეს სათანადო პასუხი, მათ შორის იმ ბრალდებებზე, რაც ისმის ოცნებიდან. ლევან, ეს იქნებოდა დაორგანიზებული, ანი ეს იქნებოდა დაორგანიზებული, მე გითხარით, იცოდნენ სადაც ვიყავი და ცხადია ამას გააკეთებდნენ. გესმით ხო? ანუ ეს არის ეს რეალობა, რაშიც ვცხოვრობთ. მაგათი მხრიდან რომ რაღაცა დღეს კვერცხი ისროლეს, ხوار იარაღს გესმით, ვიღაცამ გამოირა, პასუხი მიიღო ოღონდ ამან. არ ვიცი ნახე თუ არა, მაგრამ პასუხი მიიღო. ყველა ასე მიიღებს პასუხს, ბიჭო, არავის არ ეშინია, დედას გიტირებთ ქართველი ხალხი. ლევან, ვინ არის ეს ხალხი? ვინ არიან? არ ესმის ჩემი ხმა. არა, გაიქცა, კაცო, ეს გაიქცა. გაიქცა, ვინ არის, რა ვიცი, გაიქცა. გაიქცა, აგერ ასაკიან კაცსაც დაეტაკა, ოღონდ ერთი მაგანაც მიიღო რა. ხალხმა პასუხს მიიღებს ყველა, კაცო, კიდე გეუბნებით, ეგ არის ის რეალობა, რაზეც მე თქვენ გესაუბრებოდით. დახვედრა, სროლა, მოვკლავთ ამას ვიზამ, დედას გიტირებ კობახიძე, შენც მურტლიანო და შენ მდინარაძე და ბიძინა ივანიშვილს თუ არ დავამპყავთ, მაგასაც ნახავთ. გამოიწერეთ ემიგრანტ TV, მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.